კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერი გულჩინა წიქარაძე ამბობს, რომ მას მოკლით ემუქრებიან. 73 წლის ქალბატონი ხელს კახეთის ენერგოდისტრიბუციის ახმეტის სერვის ცენტრის უფროსადებს. ვაჟა მარუქაშვილის ნათესავები ჟურნალისტებს აგრესიულად ხვდებიან წიქარაძის ჩვენების საფუძველზე, ახმეტის პოლიციამ გამოძიება უკვე დაიწყო. Გულჩინა წიქარაძეს ახმეტის რაიონში პრობლემები მას შემდეგ შეექმნა, რაც ქუჩაში ქართული ოცნების გაზეთებით გამოჩნდა. 73 წლის მარტოხელა მოხუცი ამბობს, რომ გაზეთების გავრცელების გამო გაფრთხილება არაერთხელ მიიღო. შექმნილი პრობლემის შესახებ ქალბატონმა კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებს უამბო, ყვება რომ ამის გამო დღეს უკვე მოკლით ემუქრებიან. გულჩინა წიქარაძე ამბობს, რომ შეშინებულია, რადგან რამდენიმე დღის წინ ნასვამ მდგომარეობაში მყოფი კახეთის ენერგოდისტრიბუციის ახმეტის სერვის ცენტრის უფროსი დაემუქრა. გუშინ წინ ჩამოიარა ვაჟა მარუქაშვილმა, ელქსერის უფროსმა. შემაგინა და მითხრა მოკვლას დამემუქრა. მეზობლები მეუნებიან, თუ ენას არ გააჩერებ, მოკკლავენ, თავს გაუფრთხილდნენ. მომკლავენ, მიშინიან. ქალბატონი გულჩინას ეწოლაში ვაჟა მარუქაშვილის ნათესავებსაც ადანაშაულებს. მამუჩარაშვილების ოჯახს ბრალდებებზე პასუხის გასაცემად მათ ყოფილ მაღაზიაში ვეწვიეთ. იმიტომ რომ ნორმა აქეზებენ მაგას, აქეზებენ მაგას, ფულსაც ძლევენ და იმით. ხოდა არაფერი არ თქვა პირადად. მოიღებს, ფულად მოიღებ ეხლა. ენერგოდისტრიბუციის ახმეტის სერვის ცენტრის უფროსი ნათესავებისგან განსხვავებით ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს, თუმცა მოუწდელობის მიზეზით მხოლოდ სატელეფონო ინტერვიუზე გვთანხმდება. გულჩინა წიქარაძის ჩვენების საფუძველზე ახმეტის პოლიციის განყოფილებამ გამოძიება დაიწყო, თუმცა ვაჟა მარუქაშვილი სამართალდამცველებს ჯერ არ დაუკითხავთ. ახმეტაში მცხოვრებ მარტოხელა ქალბატონზე ზეწოლის შესახებ ინფორმაციით დიპლომატიური კორპუსიც დაინტერესდა. საქართველოში აკრედიტებულ საელჩოებს დეტალური ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრმა უკვე გაუგზავნა.